არა მაშინ. მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე კაკო პლეიერი, დღეს უნდა ვითამაშოთ ქარ პარკინგი, ვარ დაცვა, ჩემ მეგობართან ერთად. გამარჯობა. მაღლა ილაპარაკე, რამდენჯერ უნდა ჩაგცხო მაგაზე. არის შენი ხმა, ვერ შეიგნე შენა. გამარჯობათ. ხანგაჯობა. მართლა კაია. არ მოხდი. ეხლა უნდა დავდოთ მეგობრებო ვაკანსია, ვითომ დაცვაზე მინდა მუშაობა, ვითომ რა დაცვაზე მინდა მუშაობა ისედაც იდეაში. ეგ არის ეს ვაკანსია. მაღლა რომ ერთი წერია არ მიიჩნიოთ რასაკეთებთ ზუსტად. ეხლა აბა იმედია დამირეკავენ. აუ დაცვა მინდა ძალიან მოითხოვა რა. დარარამ აი აქ არის მეგობრებო ჩემი გარაჟი. გარაჟი რა? ნუ კომპანია აქვს ჩვენი და მე ეხლა გადმომთეს აი ესეთი ოქროსფერი რეინჯი, რაც მინდოდა ეს ოქროსფერი, რავი, უცხოი ჩვეულებრივი შავი მომეტით, არა ოქროსფერი მოგიყდებაო, აჰა ესე თქვენი ოქროსფერი. აუ მირეკავენ. ალო. გამარჯობათ. გისმენ. თქვენ გინდათ დაცვას მუშაობა? კი. რა გამოცდილება გაქვთ? გამოცდილება რომ მაქვს, იმიტომ მყავ კაი Range Rover-ი. სად ბრძანდებით ახლა? ლოკაციას ჩაგიკეთებ. კარგი. ჩავაკეთებ ლოკაცია. აუ ეს სუსპენსიონზე მქონდა დაყენებული. მეგობრებო რა კაი ხმა. იმენა მე ვარსებ, აი ესეთი გოგოლა ხმები მე ვარსებ, გოგოლა აღარა ბობოლა. რაღაცა მოვიდა. რა უნდა ამას ხო უთხარი რომ კაფე არ არის ეს ამით. ესეთი მანქანა ადრეც მოდიოდა ხოლმე და ეხლა ვერ შევაგნებინე რა. არ არის ესა კაფე. გინდა თუ არა კაფეაო ეს კიდე მიმტკიცებს. აუ უკაცრავად ორი წამი გაჩერდით რა. გადმობრძანდით კაცო. ორი წამი რა გადმობრძანდით, რამდენჯერ გითხრათ რომ არ არის აქ კაფე და გაბრძანდით სხვაგან. ვა შეჭამა წინ. მე დაგირეკეთ. ისა. რა? არაფერი ძმა. სხვა მეგონი ადრეც ესეთი იქ შესკი მოდიოდა ხოლმე და სიტყვის მიჭანდა თუ კაფე კაფეაო გინდა თუ არაო და მაგაზე იყო. აი არა უთხრა, არა უთხრა. ეს ეხლა ოქროსფერი რო არ მიიჩნიოთ. ლამაზი მანქანა. ნუ ჩვენმა კომპანიამ გადმომცა მარტო მე, იმიტომ რომ რავი, ბოლოს ძალიან კარგი დაცვა ვიყავი და მერე იმ კაცს აღარ შენა ხარ? ე, კაკა, შენ ხარ? შენ ვინა ხარ ბიჭო? ვიღა მიხსნო? რა? ჩემი ბავშვობის მეგობარი ვარ ბიჭო. რომელი? სახელი მესროლე აბა. გიო. გიო, შენ ხარ ბიჭო? კი. როგორ ხარ ძმა? აუ ძმა, რა როგორ გამოხარ? მე. შენ ხო ღარიბი იყავი ხოლმე? კი. მე რას მივიდი საიდან? კომპანიამ გადმომცა რა მაჩუკა. აა, გილოცავ, რავი, რა სასახელო. მადლობა, რავი ძმა, ეხლა ისე ფულს არაფერს არ ხარჯავდი დიდად და ეს კომპანიამ ხომ მაჩუქა, რავი და მილიონი მაქვს პროსტა მოგროვილი და მანქანების ყიდვა უნდა დავიწყო რა. ეს რეინჯი ჩემთვის უნდა დავიტოვო, მეტი არც არ მყავ მეტი კაი ძმა, ვაყვანინე საერთოდ. აღარ არანაირი გამოკითხვა, ვაყვანინე. კაი. ბიჭო, ორი წამი უკანა მხარეს გავალ, თუ გინდა შენც გამოდი. კაი, გამოვალ. ნახე რა კაი ხმა აქვს ჩემ ახალ რეინჯს. მოусმინე? დაიცა? რა მაგარი ხმა, ჰე, მატორი რამდენია? მატორი ვაფშე არა აქვს ჩადგმული. არა. ბიჭო, მითხრეს რომ როგორი ხმა გევასებაო და რავი ეხლა როგორი ხმაც აქვს ეგეთი მევასება, ეხლა როგორი ხმაც აქვს ამ რეინჯს. და რო უთხარი ესეთი ხმა მევასება მეთქი, მერე მითხრეს რომ ისაო, მაშინ ძრავს არ ჩავაგდეთო, ანუ მაგარ ხელოვსანთან მიიყვანეს და პროსტა 200 000 გადაიხადეს და მაგარი ტურბინა ჩააგდეს. აი 200 000-იანი ტურბინა ჩააგდეს და ესეთი მაგარი ხმა გაუყიდეს რა. ბიჭო, ამ წამს დამერიცხა 13 000 რა, მაგარია. ვა, რა კომპანია გაქვს ეგეთი? რავი ძმაო, შენ იქ იშოვე. რანაირად? დაგერიცხა და შენ იქ იშოვე? აუ ორ წამს შენ ლაურასთან უნდა მივიდე. ლაურა ვინ არის? ჰა? ლაურა ვინ არის? ისა უნდა გავაფრთხილო რომ გავდივარ, ე. ჩემი უფროსი იყო, ანუ უფროსი მოადგილეა და უფროსი არ არის აქ. ეხლა შენ ხარ ჩემი უფროსი, ჩემი ყოფილი უფროსია ეგა და უნდა გავაფრთხილო რა. აუ, ჩემი დაკეტილია, კაი, შიგნიდან კეტავს ხოლმე და მეზარება. ლაურა! ლაურა! ისა უნდა წავიდე ეხლა მე და შენთან ხო აღარ გინდა ჩემთან მუშაობა და ჩემი ძმაკაცი არის ერთი და მაგასთან დავიწყე მუშაობა, იცოდე. ხო, ვიცი. აი წავედი აბა მე. ჩემი ძმა ხო არ გაბრაზე? არა, ვინა ძმა? ლაურა? იმხელა უზიმედო მაშინ რომ რავი, გადავაღუნე თავზე. სროლისთვის დამენანა ძმა და კაშნები ჩემოვახვრე იქ ისე. რა გინდა? აუ ეხლა მოუნდე. მოტან. ახანს. არა უშავთ მეგობრებო, მანქანის ხმები არ მივიჩნიოთ. წადი ძმა. ბიჭო, წავიდე, აუ, აიცა. ვაგზავნოთ, არ გინდა? აუ, უნდა დავრეკო ამ კაცს. ძმა, მოდი ჩემთან ორ წამს. აი, ისა ეს რაცია გამომართვ. აი, და ესე ველაპარაკოთ რა. მადლობა. წამო, მიმოგზავროთ, გამომყევი, კაი? კაი, გზაზე გავალ და წავედი. გამომყევი, მაინც. აუ, ორ წამს მეგობრებო, ცოტა მზეში გადავალ, წამოშენც, ეი. თორე ონლაინში ვერ ონლაინში ვთამაშობთ, მაგრამ ვერ ვურეკავთ ერთმანეთს და ვიბრიდებით. აა, ხო მაშინ მეგობრებო, ბოსი რო აწონია და მაღლა ერთიანი ეგ არ მიიჩნიოთ. საითა ხარ ე? ჩემი ძმა. წინ ხარ? კი, წამო. სადა ხარ? უკან, უკან. ჩემ უკან ხარ? კი. აა, მოიცა. მავატრიალო უცბად. ოხ, ჩემი კაი თითებმა ისეცია. აუ, ისე ვარ მეგობრებო, დაბამბული, რომ თქვენ კიდე მეგობრებო, ეს ვიდეო აიყვანეთ რამდენ ლაიქზეც გინდა, მე პრობლემა არ მაქვს. ეხლა თქვენი ნება რამდენ ლაიქზე აიყვანთ. ეხლა არ დავიწყებ ხოლმე ზოგი რო დაიწყებ, წავიყვანოთ 50 მილიონ ლაიქზეო და ეგრე რო დაიწყებენ ხოლმე ზოგი. მე ეგრე არ ვარ მიჩვეული. ორ წამს გიო, გაჩერე. მე მეგობრებო, ვახ, ჩემ ცოტა ვრხრუტუნებ ჩხუბში გაციებული ვიყავ და ანუ არ ვარ მიჩვეული ესე რო იციან ხოლმე რომ ამდენ ლაიქს ავიდეთ და ანუ მერე თუ ამდენ ლაიქზე არ ავა ვიდეოს არ დავდებ, აი ეგრე მე მეჯავრება ყველაზე მეტად ეგენი და მე ეხლა მე ვასება პროსტა რო ამბობენ ხოლმე რომ აუ ისა აი უბრალოდ დაალაიქეთ ვიდეო და ამ და ამდენ ლაიქზე არ გამოვაო და ეგრე. აუ რა კაი ხმა აქვს ამ მაგარ რეიჯს. ვა ჩაეძინა. ჩემი ძმა. რა. სახის გამოჩინა ხო არ გინდა? არა. გააჩერე აბა მანქანა. ვახ, ვახ, ჩემი. ძმა, დავიღუპეთ. რატო? ბუქსირი არა გაქვს? არა. აუ, ჩემი. მოდი, ჩემთან მაინც მოაყენე. აუ ესე სად არის ძმა? უკანა ვარ ძმა, ჩავდი. აუ ორ წამს. სიარული ფეხით ძვირა? ფეხით კი. ფეხით არ გვერდება. ავი ძმა, მანქანა. მოდი. მანქანა არ ვიცი ძმა. პროსტა სალონში რამის შემოვიდა ისა. ტრუბა ნახე ძმა, რა ცუდად არის რა დაყენებული. ფეხიანი გასვები ძმა კაცი აუ. რა ვქნა ბრატ ეხლა ჩემი ბრალი არ არის. აქა ვაფშე ის აღარ არის ნახე. რო იყო ძმა? როგორი ჩემი შვილ, რამის გულმა დამწყო შემეშინა მართლა. მეთქი მარტო მე და ჩემი ძმაკაცი ვარ სერვერზე და ის შემოვიდა მე. გაჩერე ძმა. ბიჭო მოდი. ნახე ძმა, სად შევტენე. აუ დამშვი ერთი პროფესიონალია რა. მოაწექი რა მოიცა, მოიცა, მოიცა. მოაწექი, მოაწექი. ვა! ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. არ დაქოქილა ძმა, ხმა, მე დაქოქილა. რა კაი ხმა. დაჯე, დაჯე, სანამ დაქოქილია. ეხლავე ძმა. აუ, კიდე მანქანა მოდი. ეგ არის ძმა. ჩაქრა. აუ კიდე დაიცა, დაიცა, დავქოქავ. არა ძმა, მაინც რემზი არ გინდა, არ გინდა და ეხლა მოუნდება დამმანქანება სიარული. ჩემი კა. ძალიან გადამეკეტა მე. ჩემი კაი, იმენა ორ წამს. მოკლედ მეგობრებო, ეხლა. ეგ არის დავქოქე მანქანა. მაინც რიდია, გინდა არ გინდა ბრატ და დაიქოქება. გამძლე მანქანაა, რავი, როგორც ვიცი ესე. ეგ იმის რომ გამძლე მანქანა უნდა მოგცეთო და რა გამძლე ეს არის, ოდნავ მივჯაჯახე და ეგრევე ეხლა ამას დავეჯახი. მანქანას გავაკეთებ უცბად და დავბრუნდები რა. გაიგე ძმა? ვა შენი. აუ ეს ვინ არის იქ? კიდე ჩაგიქვრა ძმა. მოგეხმარა? არა, არ მინდა მოხმარება. მანქანა მოვაყენე, მანქანა. ხო, მიდი. მიდი, ჩაბი. მოიცა, გადმოვიღო. აუ, ორი წამი. ო, გავაგზავნოთ. რა მხელა დავარტყი თავი ჩემი. ჩაბი. აჰა, ჩავარდი, წავედი. მოიცა, დაიკოპა, ოდნავ, ოდნავ. წამო ბიჭო რა დაქოფა. ვა, ჩემი. წამო, დიდი ბუქსირია მაინც. მიდი. ეგ არის, დაიქოქა, დაიქოქა. კაი ძმა, სადღა მიმართე? წამო მაინც წაგიყვან. დაიქოქა ძმა, სადღა მიმართე? ეგ არაოსო გაგიჟდე. ვა, ბიჭო, ოი, რას აკეთე ძმა? გადავრჩით. კიდევ კაი დიდი ბუქსირი გაქვს. ეხლა შევაყენოთ მანქანა. გადა. კიდევ ტენე. ეხლა ვაფშე გაგვჭირდა ძმა მანქანა. ძმა, მანქანა გაგვჭირდა. მოიცა მოვალ ბიჭო. ეგრევე დაიქოქა. ერთი გადავკარჯვნე იქ. ჩემ მანქანაში გაიარა მანქანა. ისე მაგრაა შექმნილი, რომ მანქანაში მანქანას დადის. ძმა მთაზე ავედი ეგ. სად არის ასული? ო მანქანა იმენა სად წავედი ძმი? ძმი, სად წახვედი ძმი? ბობოა. ძმი, სად წახვედი ძმი? ეგ არის პიპია გავაყენე. თვითონაც არ ვიცი სად წავედი იმენა. აი აქ გადავაყენოთ. აჰა, მეთქი. გამიყვანა ნინიას ბა. ნინიას ბახში თოხნი. თოხი თოხნი. ესე მალე 15 წუთი კი არა 12 წუთი გავიდა. ეს არის მეგობრებო ჯერ პირველი ნაწილი. ესა ძმა, სადა ხარ? ხალხო თუ იცით ამ ვიდეოს თუ უყურებთ ახზე გადადით და ერთი ვიდეო დევს კიდე ქარბარბინის. რომ შენი სახე გამოვაჩინე. ესე ვიხედებოდი და გამოვაჩენი და ბიჭო, გაწითავი მერე ჩემთან აქ ჩაყოფილი, ჩემ ტელეფონში თითქმის ჩემ მოდიხარ ჩემთან მე კი არ ბიჭო, ესე მაქვს გაწეული, ესე ჩავიხედე და მაინც შენი გაბერილი თავი ჩანს და. გადახა. შენ ჩემზე დიდი ხო იცი? რა ხმებს გამოსცემს ეს ფერი კიდე? აუ რა გორზე ავედი. კაი, გაჩე ძმა. აქაც მოსახმარებელია. ისა მოდი მომეხმარო. მაინც ბუქსირი მაქვს. ოპა. რა ჯებში. არა, მანქანა. ო, მე მაგას ვამბობ. და ისა ჩავაბა ეს. აუ ძმა, შეხედე მანქანას არა. აღარ აყავ დედა. ესე. დედა დაკარგა მანქანა. გაექცა დედა. მანქანა დედა. ერთი ესეც. ეგ არის. ეხლა მივიდეთ მანქანასთან ტელეპორტით, მეზარება ესე ჩალიჩი. აუ გორავს ძმა მანქანა. ერთი წავედით. წავედი. მანქანა გორავს. წადი, წადი. ვერ მიდის ძმა, რა უკნა რა გაბერილი მანქანა ყა, ვერ ავძალავ. წადი, წადი. ეგა, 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 ეგა. ოპა, მომდევ. მოდიხარ, ხო არ გაწვდა ტროსი? დატანელა ვიდეო. ბიჭო, ტროსი ხო არ გაწვდა? არა. მოიცა მოვტრიალდები რა. მაიცა, ზად ძმა, ზად მიდივადრევდი ორი საათი და ეხლა მივხვდი. ეს არის მეგობრებო, როგორც გითხარით, პირველი ნაწილი. პირველი ნაწილი. პარკინგის ორი ვიდეო. ორი არა. ეს ანუ ეს სერიალებად უნდა გადავიღოთ რა. ფული შოვნა. ხო, დაცვათ. ისა ძმა, ცოტა ხო არ შეგეძლია, ხო შეგეძლია ერთი 1000 დოლარი რო ჩამირიცხო რა, რამდენიც არის გადასახადი. კი, კი, მე არ ჩაგირიცხე. კარგი თვის ბოლოს. ძმა, დაიქოქა, აღარ მინდა. აღარა. წელი ის და დავყვავ ერთმანეთს. იმენა მანქანაში გაცვლა. უყურე, ავი გავჩდი მე. ავილეწო და გაცდა. წითელი. ა მაგრამ მეზარება მეგობრებო. მანქანა აღარ დადის იმენა. ჩემ მანქანას კიდე ბორბალში შეუვიდა. პატრონი აღარ აყავს. მოიტა ძმა, თუ არ აყავ მე ვიქნები მაგის პატრონი. არა, იყო. ანუ ყავს. ტყუილა კი არა მაქვს. ბიჭო, ეს იყო ჩვენი.